კახეთი პრაიმ შოუს თავის ტრადიციულ რთველში მასპინძლობს. ჩვენთვის განსაკუთრებული პატივია, რომ ჩვენ ვსტუმრობთ კახეთს. ის გარემო, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით, ხო? პრაქტიკულად 360 გრადუსი სუვენახებია და ეს არის ის, რაც ჩვენთვის ყველაზე მეტად საამაყოა, იმიტომ რომ ჩვენ ღვინის ქვეყნიდან ვართ, ჩვენ ყურნის ქვეყნიდან ვართ და ჩვენი ქვეყნის ტურისტული პოტენციალი სწორედ ამ გზით წლიდან წლამდე უმჯობესდება, მიუხედავად დროებითი ჩაკეტილი საზღვრებისა. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ როგორც ქვეყანა მზად ვართ ნებისმიერი ტიპის ტურისტის მისაღებად ყოველთვის. ყველას მივესალმები მაყურებელს და თითოეულ ჩვენთაგანს ძალიან უხარია, რომ კახეთი ვითარდება, ეს ძალიან კარგად ჩანს და ჩვენ სამ დღეების განმავლობაში უამრავი ლამაზი ადგილი დავთვალიერეთ და თუნდაც ის, სადაც ჩვენ ახლა ვართ, ისეთი შეგრძნება მოს თითოეულ ჩვენთანაც, რომ თითქოს რაღაც ფილმში ვარ და ეს თითქოს საქართველო არ არის, მაგრამ ეს ნამდვილად საქართველოა და მე ამის ძალიან მეამაყება. ძალიან დიდი ხანი ვითხოვდით, რომ ჩამოსულიყავით კახეთში და მე მართლა ძალიან მიხარია. ორ მაგად, ჯერ იმიტომ, რომ ნუ კახელი ვარ და მართლა განსაკუთრებით მიყვარს ეს კუთხე. რაღაც ხალხი განსაკუთრებულია, მე მგონი ნინი დამეთა, მე რა. დიახ, გახლა ვარ კახელი. ძალიან წყდება გული, რომ არ მაქვს სახკარი აქ, მაგრამ აუცილებლად ერთ დღეს ჩამოვალ და ავაშენებ აქ. აი ესეთი არაჩვეულებრივი ულამაზესი გარემო, მადლობა მასპინძლობისთვის. ეს არის მხარე კუთხე საქართველოსი, რომელმაც გადასარევად იცით, როგორ დახვდეს მტერს. იმ საშინელი მრავალსაუკუნოვანი შემოტევისა ყველაზე უფრო აგრესიული მტრის, მათ არ დაკარგეს ცხოვრების სიყვარული, ღვინის სიყვარული, მზის სიყვარული, ვაზის, მიწის სიყვარული და აი აქამდე მოიტანეს ეს სილამაზე, ეს მშვენება, ეს ვაზის სურნელი, ეს ღმერთის სამსახური და დღეს მსოფლიოს უნდათ რომ აზიარონ თავიანთი ეს მრავალსაუკუნოვანი სისხლით მოტანილი კულტურა და მინდა რომ მუდამ აი ამ განწყობით და ხალისით იყვნენ. გაუმარჯოს კახეთს და კახელებს. კახეთი წარმოუდგენელია ერეკლემების გარეშე, სწორედ ამიტომ მე გიორგი და ანდრი ვესტუმრეთ მის რეზიდენციას თელავში, ბატონის ციხეს. თუ თანხდებით იმაზე, რომ თელავი არის კახეთის გული, შეიძლება ითქვას, რომ თელავსაც აქვს თავისი გული და ეს ბატონის ციხე, აი ადგილი, რომელშიც ახლა ჩვენ ვართ და რომელიც არის გამორჩეული ადგილი. საქართველოს გულიც კი შეიძლება აქაურობას უწოდოთ, თუნდაც იმიტომ, რომ ეს არის ქართ-კახეთის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული მეფის, არც კი მეგულება, აი ჩვენს ისტორიაში საქვეყნოდ ისეთი სახელოვანი და პოპულარული ქართველი მეფე, როგორიც არის ერეკლე მეფე. ის იყო სახალხო მეფე, ანუ ხალხს აქ შეეძლო მოსვლა მეფესთან თავისი დარდის თუ სიკეთის გაზიარება, ხინის გაზიარება. აშკარად იგრძნობა არქიტექტურაში სპარსული გავლენა. აბსოლუტურად მართალი ხარ, ეს არის მოსაზრება, რომ არის მუსლიმი ქართველი მეფეების აშენებული, კახეთის მეფეების მიერ აშენებული, ეს არის აბსოლუტურად აღმოსავლური სტილი, რაც იმ პერიოდისათვის იყო დამახასიათებელი და ერთი ამბავი მინდა გითხრა. ეხლა ჩვენ კი ეს გვეჩვენება ძალიან პატარა სასახლით, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ შაჰაბასის შემოსვლის შემდეგ კახეთის მეფეები ფაქტიურად ფიცრულებში ცხოვრობდნენ, ეს ითვლება მაინც დიდებულ სასახლედ იმ პერიოდსაც. დიდი ალბათობით მასშტაბებიდან გამომდინარე, ეს არის მთავარი დარბაზი, სადაც მეფე ერეკლე იღებდა სამეფო გადაწყვეტილებებს, ხდებოდა ელჩებს. დიახ, დიახ. ეს იყო მთავარი გული, თუ შეიძლება ითქვას, ამ სასახლისა. და კიდე ერთ რამეს გეტყვით. მეფე, როდესაც გარდაიცვალა, ყველაზე სახალხო და ყველაზე საყვარელი ქართველი მეფე, საქართველოში მძვინვარებდა პანდემია და
ვერ შეძლეს მისი სათანადოდ დაკრძალვა. აი ამ დარბაში ის 40 დღის განმავლობაში ესვენა სულ რამდენიმე 9 თუ 10 კაცმა. და ნიშანდობლივია რომ წელს 300 წლის იუბილეა და აი ვერ ზეიმობთ, იმიტომ რომ ასე პანდემიის გამო პანდემია. ამიტომ ეს იყო უიღბლო ადამიანი და ამასთანავე როგორც ინგლისელი მოგზაური კერპორტერი ამბობდა, დიდებული და ამასთანავე უიღბლო ერეკლე მეფე. გიორგი, შენ გარდაცვალება ახსენე და ერეკლე მეორე ამ სასახლეში, სწორედ იმ ოთახში გარდაიცვალა, სადაც დაიბადა და მე ძალიან მაინტერესებს რომ ნახო ეს ოთახი. კი, ეგრეა, ეგრეა, მოდი წამოდი, ნახოთ, აი სწორედ ამაშია ერეკლეს ტრაგიკულობაც, რომ სიკვდილი და სიცოცხლე ყოველთვის ერთად იყო მის ცხოვრებაში. იორგი, სასახლის მთელ სივრცეში დავდივართ თავ დახრინე. აბსოლუტურად მართალი ხარ, იმიტომ რომ როდესაც აღმოსავლურ სასახლეებში მოძრაობ, სტილი ეს არის, რომ შენ ყველგან სადაც მეფესთან ხვდები, აუცილებლად თავი უნდა დახარო. და ის პატარა ოთახი, სადაც დაიბადა საქართველოს ცხელი გული მეფე ერეკლე და სადაც გარდაიცვალა. მოდით გავიდეთ შემდეგ ოთახში, სადაც ნახავთ ერეკლეს ხმალს, იმ სამუშაო ოთახს, სადაც ბევრი მნიშვნელოვანი დოკუმენტი სწორედ მან აქ შექმნა. აი ეს არის ყველაზე მეტად მემორიალური ნივთებით დატვირთული ოთახი, თუ შეიძლება ითქვას. უპირველეს ყოვლისა აღსანიშნავია ეს ორი ხმალი. ერთი ხმალი არის ნადირ-შაჰის ნაჩუქარი მეფე ერეკლესათვის, ხოლო მეორე ხმალი თავად მეფე ერეკლემ აჩუქა დადიანს. გიორგი, მე თვალი მომჭრა ამ ულამაზესმა საათმა. ეს არის ძალიან ლამაზი და ამასთანავე ისტორიული საათი, იმიტომ გადმოცემის მიხედვით ის აჩუქა მეფე ერეკლეს ეკატერინე მეორემ და გაჩერებული აისრები თითქოს ერეკლეს წასვლასთან ერთად დროც გაჩერდა. კახეთთან ჭიდრო კონტაქტი დაიწყე მას შემდეგ, რაც ოჯახი შევქმენი, იმიტომ რომ შევედი რძლად კახურ ოჯახში და დავიწყე გაცნობა და თავიდან ცოტა გამიჭერდა, იმიტომ რომ ვერ მივხვდი მე მაინც იმერული გენეტიკა მაქვს და მიყვარს ეს რაღაცა ტკბილი სიტყვა, მე აი ცოტა მომატყუე და გამიცინე, მითხარი. კახელებმა თავიდან არა, ძალიან ცოტა მეუხამა. სიხისნეს კახური. მივხვდი, ცირ არის, მე პერიოდულად მივხვდი, რომ ყველაზე გულიანი ხალხია მართალი ხალხი და ანუ სიყვარულს გამოხატავენ ცოტა უხეშად და თავისებური გაგება უნდა და მოკლედ ძალიან მიყვარს ეს მხარე, მიყვარს ეს ხალხი და ვთვლი რომ ერთ-ერთი საამაყო კუთხეა ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ დღევანდელ ლამაზ საღამოს ლამაზი ნინო დაამშვენებს სიმღერი ძველი ხანგი. ლოდინის ქსეაზე სანთელივი სული მელევა, ვაირაფაგე მომიქსოვეს შენმა ხელებმა, ყვითელი ზაფნით რომ ამოწვი თვალის ფაია, ჩემი ნანინა გირჩევნოდეს ზღვების ფაია, ვის ბაია აეს გული შეზედადით ხამის მთევარი, ეხი დადგი და გაწურე როგორც მდევარი, შემოაცალე ჩემს უს კერქი და მაშრე სულად სამაქციე და
ცხების ბაი კი შეგვიძლია ვნახოთ სიუჟეტი, რომელიც ჩავწერეთ მე და ნოემ ამბა ალავერდელთან. მეუფეო, მოგესალმებით. ურმესი მადლობა, რომ მიგვიღეთ. თუ შეგიძლიათ, რომ ამ ადგილის, მინდა ადგილის, ალავერდის მნიშვნელობაზე რომ ვისაუბროთ. ეს ადგილები იყო გაუვალი ჭალის ტყე, რომლის მცირედი ფრაგმენტი შემორჩა დღეს კიდევ ალაზნის გასწვრივ და აი ამ ჭალის ტყის ყველაზე დიდი ნაწილი 260 ჰექტარი ეკუთვნის ალავერდის მონასტერს და ესევე მოიხსენიება ალავერდის ჭალა. რაც შეეხება ჩვენს მონასტერს, ალავერდის მონასტერს, დაფუძნებული არის მე-6 საუკუნეში. ღირსი მამის იოსე ალავერდელის ლოცვის შრომითა და ღვაწლით. მე-6 საუკუნეში დაფუძნდა ეკლესია წმინდა გიორგის სახელობის. მე-13 საუკუნიდან დასაწყისიდან უკვე იწყება კვირიკე მესამე დიდის კახეთის მმართველის მიერ დიდი ზომის, რაც დღეს ყველას ხიბლავს და ყველასთვის თვალშისაცემი გამორჩეული სიწმინდე არის. ეს ტაძარიც ასევე აშენდა წმინდა გიორგის სახელობაზე. დღევანდლამდე რაც მოვიდა, იყო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გვენახა მიწის ქვემოთ არქეოლოგების დახმარებით. სადღაც 5-6 წლის განმავლობაში არქეოლოგია ჩატარდა და მეტნაკლებად სრული ინფორმაციის მოძიების შემდეგ დაიწყეთ მონასტრის რეკონსტრუქცია. ასე მივადგეთ პირველად ალავერდის ისტორიულ მარანს, რომელიც მე-13 საუკუნის არტეფაქტებით იყო სავსე და გადავწყვიტეთ, რომ მონასტრის მარანიც ყოფილიყო მე-13 საუკუნის, თორე სრული უფლება ჰქონდა, რომ გვეთქვა არის მე-6 საუკუნის. როგორც ვიცი, წელიწადში ერთხელ აღნიშნავთ ალავერდობის დღესასწაულს, თუ არ ვიცი, 28 სექტემბერს არის და როგორ 5 დღეშია პრაქტიკულად. ხო, მალე კი. და როგორ აღნიშნავთ? ალავერდობის ჩვენთან დღესასწაულები იწყება 25 სექტემბრიდან. 25 სექტემბრის ღამით ჩვენ ვიწყებთ ღამისთევის სულსაც და 26 არის უკვე ქეთევანწარმებულის ხსენება. 26 სექტემბრის ღამით ვიწყებთ ლოცვას და 27 სექტემბერი დილა არის უკვე ჯვრის თაყვანისმის, ჯართამართების დღესასწაული. ხოლო 27 სექტემბრის ღამით ვიწყებთ ღამისთევას და უკვე ხსენება არის 28-ში იოსე ალავერდელის, რომელიც დამფუძნებელია ჩვენი მონასტრის. აქვე მინდა კითხოთ, მაშინ როდესაც ქართულ ამბანს მიენიჭა ცოცხალი კულტურული ძეგლის სტატუსი, თქვენ აქტიურად იყავით ასევე ჩართული ამ პროცესში და როგორც ვიცი, სამ ამბანზე შეგიძლიათ რომ წეროთ. საერო განათლებით არქიტექტორი დახლავართ, мама იყო ხატვარი და პირველი შეხება მამის დახმარებით იყო, როდესაც დავალებებს მაძლევდა, რომ აკადემიური შრიფტი დამეწერა და მე ვარჯიშა მის წერაში. შემდეგ ეს გააღრმავდა არქიტექტურის ფაკულტეტზე. შემდეგ უკვე როდესაც 84 წელს დავით გარეჯის უდაბნოში ვცხოვრობდი, მაშინ კათოლიკოს პატრიარქმა გადაწყვიტა, რომ შეექმნა ხელნაწერი წიგნი სახარებისა პერგამენტზე, რომელიც ინახება ახლა სამების დიდ საკათედრო ტაძარში და მაშინ ასე ვთქვათ წარუდგინეს კათოლიკოს პატრიარქს, რომ უდაბნოში ცხოვრობს ერთი ადამიანი არქიტექტორი, რომელიც თავისთვის წერს ხელნაწერ სახარებას. იმ დროს ციგნი საერთოდ არ იშოვნებოდა, საფრთხილოც კი იყო და აი ამის შემდეგ უკვე 85-6 წლები ხბოს ტყავზე
რომლის საგანგებო დამუშავება მოხდა, დაიწერა ჩემს მიერ მათეს თავი, მათეს სახარება და მარკოზის ნახევარი თავი სახარება, იმიტომ რომ შემდეგ მოხდა უკვე ჩვენი სასულიერო პირად ხელდასმა. ძალიან დიდი მადლობა გვინდა გითხრათ მეუფე იმისთვის, რომ გვიმასპინძლეთ და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი მაყურებელი კიდევ უფრო მეტად გამდიდრდება სულიერად ამ ჩვენი დიალოგის შემდეგ. მადლობა. ერთმა უსაყვარლესმა ჩემმა მოძღვარმა ასეთი ლექსი უთხრა ვენახს: ვაზის ლერწამზე გამოგზარდევით თოთო ბავშვი, ქარვის მძივებით მოიკაზმე ღვთისაგან ნაშვი, თაფლევით დატკბი დაბადაგდი ენკენის თვეში და გამახარე ბარაქია მტევნების რთველში. ისე ატირდი საწნახელში ვით ყრმა აკვანში, მაჭრად გაქციე და გაღვინე კახურ მარანში, დაგაწმინდავე გიორგობის მადლიან თვეში, საზიარებლად დაგეწაფე კურთხეულ ქვევრში, ყანწით დაგლოცავ რკაწითელო ღვინო კახურო, ქინძმა რაულო ტიბაანო კარდენახულო, სისხლად ქცეულო ნაწამებო დაჭერნახულო, წმინდა სახმილო ღვთისგან პირჯვარ გადასახულო. დიდება ქრისტეს, დიდი მადლობა. განსაკუთრებული სიამაყით მინდა წარვადგინო ამ ლამაზ მიწაზე, ამ ლამაზ გარემოში ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე საამაყო ანსამბლი, ანსამბლი ერისიონ. Yeah.
ასევე ვესტუმრეთ ქართული არქიტექტურის ერთ-ერთ გამორჩეულ სანიმუშო ძეგლს გურჯაანის ყველაწმინდას. გოგოებო, დარწმუნებული ვარ, ძალიან მოგეწონათ და დიდი შთაბეჭდილების ქვეშ ხართ. გასაოცარია. მეც. გიორგი, ულამაზესია უდაოდ და რაც პირველი თვალში გვხვდება, ეს არის ორი გუმბათი, რაც მე არასდროს არ მინახავს. აი, რას ნიშნავს, რა დატვირთვა აქვს? ეს ორი გუმბათი ნიშნავს ალბათ მაცხურის ორბუნებაზე მიუთითებს. ეს არის ძველი და ახალი აღთქმის კავშირის სიმბოლოც და ამასთანავე არის გენიალური არქიტექტორის სითამამის სიმბოლო, რომელმაც ბაზილიკიდან აი ჯვარგუმბათოვან ტაძარზე გადასვლის აი ეს საოცარი ნიმუში მოგცა. სხვათაშორის ეს ტაძარი მთელ საქრისტიანო სამყაროში გამორჩეულ ტაძრად ითვლება. აღმოსავლეთის საქრისტიანოში არის ორგუმბათიანი ტაძრები, თუმცა ასეთი არც ერთი არ არის, რადგან აქ არქიტექტორმა ერთდროულად ააშენა ორი გუმბათი. მოდით ახლა შიგნით შევიდეთ და პატივი მივაგოთ ამ ტაძარს. ახეთი არის ქვეყნის სავიზიტო ბარათი. მე ისტორიკოსი ვარ და ამას ვამბობ ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე, რადგან კახეთი არის ღვინის სამშობლო, საქართველოს არის ღვინის სამშობლო და დღეს ჩვენ ამითი ვამაყობთ. აქ ნაპოვნი წიპწიპები ითვლის 7000 წელს აქ გულისხმობს საქართველოს და საქართველოში არის ნაპოვნი აი ამ კულტურული ვაზის წინაპარი, ეგეწოდებული უზურვაზი, ანუ ველური ჯიში, ასე რომ ჩვენ ძალიან ბევრი რამე გვაქვს ამაყო და ძალიან მოკლედ ვიტყვი. ჩვენი იდენტობის ერთ-ერთი სიმბოლო არის ქრისტიანობა და უნდა გავიხსენოთ, რომ წმინდა ნინოს ხელში ეკავა ვაზის ჯვარი. მე მგონი ამითი ყველაფერი ნათქვამი. ამ ხარემ სოფლიოს მისცა განუმეორებელი ფოლკლორი, რომლის ერთ-ერთი შედევრიც დღეს კოსმოსში მოგზაურობს ჩაკრულოს სახით. დღეს ჩვენთან ერთად არის გადაჭარბების გარეშე ვიტყოდი ქართველი გენიალური კომპოზიტორი, საქართველოს სიამაყე, მაგრამ ამ შემთხვევაში ხაზი უნდა გავუსვათ, კახეთის წარმომადგენელი ქალბატონი დიდებული ნუნუ დუღაშვილი. კახეთის ამდენი ხედა არ მოყვარს. უდიდესი ქართველები გამოგვაკლდა, რომ დაგვეხასიათებინა და დაგვესახელებინა ჩაკრულოსთან გვერდზე და არა უფრო მაგაზე ნაკლებ, შეიძლება მეტათაც გვეღიარებინა. დიდი ფიროსმანი, მიხეილ ჯავახიშვილი,
ბერიტაშვილი, დიდი მეცნიერი ძალიან დამეთახმებით. და ულამაზესი ხალი, რომელზედა ჩარლი ჩაპლინმა თქვა, რომ ეს მსოფლიოს ყველაზე ლამაზი ხალი იყო ნატო ვაჩნაძე, იმის სამშობლოში ვარ დღეს. აი ჩვენი ულამაზესი ორი გოგო ხო არის ნამდვილად მაგის ნიშანი, რომ ეს ასე იყო, ასე იყო. და ეს მხარე ასე იწოდებოდა. მხარე ომი და ლხინი კახისაო. ზოგი არც სიმღერა უკვირს კახელს, არც ლხინი და არც როცა აქებენ, არც იმას ერთადერთი მე ვარ, ეთქობა დასავლეთის სისხლი მირევია მე. და დედის მხრიდან და მე מחარებს ძალიან ეს ხება. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით, ჩემი მეგობრები დარწმუნებული ვარ მხარს ამბავენ იმით, რომ პირველად არის ანრის თქმის არ იყოს ჩვენთან გადაცემაში თურად ქაბოტო ნუნუ და მე დარწმუნებული ვარ, რომ ყოველს ძალიან გაუხარდება, თუკი ეს საღამო ისე არ ჩაივლის, რომ ამე ექსპრონტად არ შემოგთავაზოს ქალბატონმა ნონამ. სერიოზულად არ აღიქვათ რა. ბრავო! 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 ჩემთვის პატივია ჩვენი გადაცემის ამ მონაკვეთში წარმოადგინო ჩვენი მასპინძლები. შეგნებულად ჩემო ირაკლი ეს ნაწილი ავიღე საკუთარ თავზე, იმიტომ რომ კახეთის შუაგულში აი ესეთ ლამას ადგილას სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით, გურულების ხელი ურევი. და მე ეს განსაკუთრებით მიამაყება, ბატონი ზურა ჩხაიძის ოჯახი არის ჩვენი მასპინძლები. წარმატება მარტივად არ მოდის და ძალიან დიდი შრომის შედეგია და განსაკუთრებით საამაყოა, როდესაც ამ შრომას აი ესეთი ლამაზი შედეგი მოყვება. მე გულისხმობ იმ დღეებს, რა ჩვენი თვალით ვიხილეთ ერთი ოჯახის მიერ შექმნილი ძალიან დიდი უკვე კომპანია სახელწოდებით კახური ტრადიციული მეღვინეობა, ეგრეთ წოდებული კატევე ჯგუფი, სადაც ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა გვენახა ქარხანა, გვენახა მარავნი, გვენახა ვენახები და განსაკუთრებით აი ეს ტერიტორია, ეს არის ახაშენის ღვინის კურორტი და რთულია მართლა ენით გადმოსცე ის, რაც შეგიძლია საკუთარი თვალით იხილო და გაიზიარო. და ამისთვის, რა თქმა უნდა, თქვენ კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუმრობისათვის. დაახლოებით მე-20 თვეს უძღვებით ჩვენი კომპანიის სახელით. მე დედით კახელი ვარ, ველისციხე არის ჩემი დედულეთი. ეხა რო უფიქრდები, ცით უკვე აი რაღაც გარკვეული წლები გავიდა და ძალიან ბევრი შემოთავაზება მქონდა მეღვინეობის კუთხით, დაუშვათ რომ განვითარება გავაკეთებინა ჩვენ სხვადასხვა რეგიონში, სხვადასხვა რაიონში, მაგრამ რაღაცნაირად ბედმა მომიყვანა ისევ ჩემს დედულეთის სოფელში და პირველი ქარხანა გავაკეთეთ აი აქ ველისციხეში. მე მოყვა ისე რომ განვითარდა კახეთში ინვესტიციები, ჩვენ გვინდოდა რომ გაგვევითარებინა ეს დარგი და მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრება ამას ვემსახურები. შემდგომ უკვე მოყვა ღვინის გზის განვითარება, ტურისტული მიმართულებით, ხედავთ თქვენ რომ ახაშენში ტრიალ მინდორზე ავაშენეთ, ძალიან საინტერესო ადგილი გახლავთ. ზევიდან
Paprის მინდორი გვაქვს ძალიან ლამაზი ადგილი, სადაც ლამაზი ვენახებია გაშენებული. ჭერმის ხევი რომ ხეობა რომელიც არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი კახეთისთვის, იქ 4 სალოცავი, ეს არაჩვეულებრივი სანახაობა. ზოგადად უყურებ თქვენ ახლა აქ ამ სილამაზეს, დღეს არის შემოდგომა, დაიწყო კაცი შემოდგომა ქვია ამას ზოგადად ესე რომ ვთქვა და დაიწყო რთველი და რაღაცნაირად აი უძღვებით უკვე მე 20 რთველს ჩვენ და სიხარულით ყოველ წელს გვინდა რომ რაღაც მოგზალებული წული შევიტანოთ, განვავითაროთ და უკვე რო ვაკვირდები ეს მასშტაბები იზრდება უკვე და ყველა მიმართულებით. გარდა ამისა მინდა მოგახსენოთ რომ მეღვინეობის განვითარება დღეს უკვე სხვა ეტაპზეა საქართველოში რა. ის გავიარეთ ჩვენ რომ დღეს ყველა ჩვენს კოლეგა კომპანიას მართლა საამაყო ღვინოები გააჩნია, ამას სრულიად პასუხისმგებლობით გეუბნებით და ეს ნამდვილად სასიხარულო არის. მაგრამ ახლა უკვე სხვა გამოწვევები აქვს ქართულ მეღვინეობას, ახლა უკვე ჩვენ გვინდა რომ უფრო მეტი გავაკეთოთ, რომ მეტად განვავითაროთ ჩვენი კახეთი. გვინდა რომ ასევე მოგზალებული წული შევიტანოთ და ორი ვილიჯი გვაქვს დღეს უკვე ასე ვთქვათ პროექტირებაში და მართლაც გვინდა რომ მომავალში აეროპორტი ამუშავდეს კახეთში, რკინიგზა განვითარდეს, აგერ ახალი გზები კეთდება და ძალიან კარგი არის ეს და დღეს უკვე ჩემთვის ის პატარა სოფელი რო იყო ველისიხე 20 წლის ის აღარ არის. დღეს მთელი კახეთია ჩემთვის უკვე აი ამ მასშტაბებში დავარქვათ პატარა მხარე და სამშობლო. ამიტომ არ ვიცი შემი ისტორია ჩვენი ოჯახში როგორ დაიწყო, მაგრამ ერთ-ერთი მონაკვეთი ეს არის და მე ყოველას მინდა მოგილოცოთ ეს შემოდგომა, რომელიც არის ყოველთვის ძალიან გასახარელი რა და ხინის და ჭირნახულის ასე ვთქვათ მომლოდინეში შემდგომ უკვე სიკეთეში ყველა ოჯახებისაც მომტანი. გაგიმარჯოთ. ძალიან ხშირია, როდესაც ოჯახის წარმომადგენელი აგზელებს მშობლების საქმიანობას. ამ შემთხვევაში სანდროსთან მინდა გადავიდე, როგორ მიიღეს ერთად ეს გადაწყვეტილება და დღეს რა მდგომარეობა იმ საქმიანობაში რასაც შენეწე. მე ვსწავლობდი ნიუ-იორკში, ამერიკაში, სრულიად სხვა დარგით, სპორტის მენეჯმენტით და ბოლოს უკვე მუშაობდი კიდეც NBA-ის გუნდში, ბრუკლინში. მაგრამ აი ეს ქართული ნოსტალგია და მონატრება, რაც ყველამ ვიცით, ხშირია უცხოეთში. მეც ისე მაწვებოდა, რომ ავდექი და გადავწყვიტე, რომ ჩამოსულიყავი ჩვენთან. გამიჭირდა რა თქმა უნდა უცხო, ეს არ იყო ჩემთვის არასდროს უცხო, მაგრამ მაინც უცხო დარგში მუშაობის დაწყება, მაგრამ დღეს უკვე რამდენი სამი, მე მგონი სამი წელი გავიდა, რაც დავბრუნდი. და ახლა ჩემ თავზე არ მინდა ვისაუბრო, მაგრამ ჩემი წვილი შემაქვს ჩვენი კომპანიის განვითარებაში და ქართული საქმის განვითარებაში. სურამახსენა ველისციხე, რომლის ღვინოც, ანუ ჩემი დიდი ბებიის და დიდი ბაბუის სახლკარის ღვინოც იყიდება ბორდოში ღვინის მუზეუმში, რომლის გახსნის დროსაც პირველი 6 თვე საქართველო იყო მასპინძელი. ჩვენ ვესწრებოდით ამ ცერემონიას იქ და ამაყა წარმოადგინა ჩვენი ღვინო, რომელიც დაიტოვეს, დღემდე იყიდება ერთ-ერთი ბესტსელერია ველისციხის ვერანდის ქვევრის ღვინო და ეს იყო ერთ-ერთი ის პირველი დიდი ნაბიჯი ჩემ ცხოვრებაში, რამაც მაგზნობინა, რომ ამაზე დიდი სიამაყე არ არსებობს და ძალიან მიხარია და მოხარული ვარ, რომ ვარ აქ და არ ვარ სხვა ქვეყანაში და არ ვემსახურები თუნდაც სხვის, თუნდაც დიდ და კარგ კომპანიას. არ დასაფასებელია. ეს ღვინო, რომელიც ხელში მიჭირავს, აბლა არის, იმიტომ არის წარმოდგენილი დღეს აქ, რა თქმა უნდა სხვა ხაზებით და სხვა ღვინოებიც გვაქვს, მაგრამ ეს არის უახლესი ჩვენი პროდუქტი, რომელიც ჩემი და ჩვენი რამოდენიმე თანამშრომლის ხელით არის შექმნილი. განსაკუთრებით მინდოდა, რომ ეს თქვენს გენახათ, მაყურებელსაც ენახა და მისი წინამორბედი ექსპორტის ერთ-ერთი ლიდერია გაყიდვებში, რამოდენ 2 მილიონ ბოთლამდე იყიდება წელიწადში ექსპორტით. მაგრამ ეს მისი ახალი ვერსია, რომელიც საქართველოს ბაზარზე და უკვე ევროპის ბაზარზე შევა ნელ-ნელა. ეხლა კი შეგვიძლია ვნახოთ ინტერვიუ, რომელიც მე ჩავწერე ჩემს მეგობართან, ადამიანთან, რომელსაც ნამდვილად შესტკივა გული თავისი კუთხისთვის და უამრავ საინტერესო პროექტს ახორციელებს, დავით სონგულაშვილთან.
ძალიან დიდი და სწრაფი ტემპებით ვითარდება კახეთი და საინტერესო არის ეხლა რა მდგომარეობა არის კახეთში. პირველ რიგში დავიწყებ თვითონ ამ სოფლიდან, სადაც ეხლა ვართ. რა სოფელი ველისიხი არის ერთ-ერთი უძველესი სოფელი. საქართველოში მეხუთე საუკუნიდან უკვე მოიხსენიება ისტორიულ წყაროებში და ეს მარანიც მე-16 საუკუნის მარანია, ერთ-ერთი უძველესი მარანია და ეხლა შესაძლოა იწყება ამ სოფლის რესტავრაცია, როგორც ერთ-ერთი უნიკალური სოფელი და შესაბამისად და საკმაოდ დიდი და მასშტაბური პროექტი არის ეს. რა თქმა უნდა, კახეთი მრავალფეროვანი არის ტურისტული მიმართულებით, მაგრამ ძალსახად აღსანიშნავი არის მეღვინეობის მიმართულება. და სიმბოლური არის რომ გურჯაანის მუნიციპალიტეტში ვართ, იმიტომ რომ მეღვინეობის მუნიციპალიტეტი არის ყველაზე მეტი ადგილწარმოშობის ღვინოები და ყველაზე მეტი ვენახები ფაქტობრივად გურჯაანში. არის ძალიან დიდი ღვინის ფესტივალი, რომელიც ტარდება შემოდგომაზე. ამ ფესტივალზე რომ გითხრა, რითი არის განსაკუთრებული? გურჯაანის ღვინის ფესტივალი არის ყველაზე დიდი ღვინის ფესტივალი რაც საქართველოში ტარდება, როგორც მონაწილეების კუთხით, მეღვინეების კუთხით, აგრეთვე დამთვალიერებლების კუთხით. შარშან 30,000 კაცამდე იყო ჩამოსული სტუმრები, რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს თუ რამდენად მასშტაბური და საინტერესო არის. ეს ფაქტობრივად არის შესაძლებლობა მცირე მარნებისთვის, მეღვინეებისთვის, რომ წარმოადგინოს თავისი ღვინოები და შესაბამისად გააკონტრაქტოს. მე აქვე მინდა აღნიშნო, იმიტომ რომ გამიკვირდა კიდევაც, როდესაც გავიგე ამაზე, როგორც ვიცი, ტექნოპარკი კეთდება კახეთში, ხო? კი, გურჯაანში ხასო რაღაცა ისე ვიცი. არა, ხო, ნუ აი კონკრეტულად მაგას. თელავში არის ტექნოპარკი რაიონული და ფაქტობრივად რეგიონული ცენტრი ტექნოპარკის, კეთდება ინოვაციური ცენტრი, კეთდება გურჯაანში, რომელიც ახლა ოქტომბერში სრულდება და ეს იქნება ახალგაზრდობისთვის ერთ-ერთი თავშეყრის ადგილი და მიზიდულობის ცენტრი. და საუბრის ბოლოს აუცილებლად მინდა გითხო, 2020-ის რთველი, ესე ვთქვათ, პანდემიიდან ახალგამოსული პერიოდი გვაქვს, რთული პერიოდი იყო. რას ველოდებით აი ამ წლემდელ რთველში? იმიტომ რომ ეს რთველი და ეს მეღვინეობა, მევენახეობის მიმართულება განსაკუთრებული არის სახელმწიფოსთვის, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მეღვინეობის ქვეყანა ჯამში და მეღვინეობის სამშობლო, განხილული იყო მთავრობის მიერ და შესაბამისად მოხდა ამისი მხარდაჭერა. 2012 წელს ყურძნის მოსავალი იყო 52,000 ტონა. შარშანი იყო 278,000 ტონა, წელს ველოდებით 300,000 ტონას. ფაქტობრივად ექვსჯერ გაიზარდა მოსავალი ამ პერიოდის განმავლობაში და სახელმწიფოც ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ამ მიმართულებით სრული მხარდაჭერა გამოუცხადოს ფერმერებს, იმიტომ რომ ეს არის ფაქტობრივად ქვეყნისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული მიმართულება. ძალიან მიხარია, რომ ამდენი სიახლე არის, ამდენი სამომავლო კიდე პროექტი არის განსახორციელებელი. რა თქმა უნდა, დღევანდელ დღეს არა მარტო კახეთს, არამედ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებსაც აქვს რაღაც გარკვეული, ესე ვთქვათ, სფეროები, სადაც საჭირო არის კიდევ შეიძლება მეტი ყურადღების მიქცევა, მაგრამ ნამდვილად გასახარი არის ჩემთვის, რომ კახეთის განვითარება სწორი გზით მიდის. შენ მინდა გისურვო წარმატებები და წლევანდელი 2020-ის რთველიც დარწმუნებული ვარ, რომ იქნება ერთ-ერთი გამორჩეული. ეს ყოველ შემთხვევაში ესე მინდა, რომ ვინატრო. მოგემართეს. ჩვენმა მასპინძელმა ბატონმა ზურამ ახსენა, რომ ძალიან ბევრმა მეღვინემ დახვეწა ტექნოლოგია და კონკურენციის, კოლეგიალობის პირობებში ძალიან დასაფასებელია, როდესაც ესე უყურებენ მეღვინეები ერთმანეთს, როცა კომპანიები ესე უყურებენ რა და ზოგადად ნამდვილად კახეთი მდიდარია ღვინით, მდიდარია ქარხნებით, წარმატებული ქარხნები და ერთ-ერთ ასეთში ჩვენ ვიმყოფებოდით მე და ირაკლი სტუმრად დუგლაძეების ღვინის კომპანიაში გურჯაანში. ხელი ამ პროცესის, რაც ჩვენ დღეს ნახეთ, ნუ ყოველ შემთხვევაში იმ ნაწილის, რაც მოვასწარით, ამ ყოველფრის შედეგი არის ამ კასრზე. ბესო, გახლავთ ჩვენი
მასპინძელი, ბესო, ძალიან დიდი მადლობა, რომ მიგვიღეთ და გვითხარით, მოგვიყევით აი ამ ადგილის შესახებ. დუგლაძეების ღვინის კომპანია 2004 წელს დაარსდა, თუმცა კომპანიის ისტორია 1984 წლიდან იღებს სათავეს, როდესაც დიმიტრი დუგლაძემ მის კოლეგებთან ერთად დაარსა ყოფილ საბჭოთა კავშირში ერთ-ერთი ყველაზე დიდი საწარმო. შემდგომ უკვე მისმა შვილებმა 2004 წლიდან განაგრძეს მამის საქმე, განაახლეს სრულად ქარხანა, მოხდა გადაიარაღება თანამედროვე დანადგარებით და მას მერე ვითარდება კომპანია. ყოველწლიურად ემატება ვენახები, საწარმო სიმძლავრეები და ახალ-ახალი ბაზრები. დღესდღეობით დუგლაძეების ღვინის კომპანიის პროდუქცია წარმოდგენილი არის აზიის, ევროპის და ჩრდილოეთ ამერიკის 30-მდე ქვეყანაში. ამის გარდა ვიცი, რომ კიდე გაქვთ ქარხნები. კი, ქარხანა გვაქვს. ეს არის პირველადი ყურძნის მიმღები და გადამამუშავებელი ქარხანა. ჩვენ ახლა გურჯაანში მიმყოფებით. ჩამოსხმელი ქარხანა მდებარეობს თბილისში, სადაც ხდება უკვე ღვინის ჩამოსხმა, ანუ პროდუქტის სახის მიცემა, ბოთლირება და შემდგომ საექსპორტო უკვე გამზადება. წლევანდელი რთველი რა მოლოდინი არის 20-20-ში. რა რისკებით გას, მე მგონი ყველა კარგად ხედავთ, მაგრამ გამოსავალი რა არის და თქვენი გეგმა რა არის ამ შემთხვევაში? წლევანდელ წელს, როგორც ვიცით, სახელმწიფო ასუბსიდირებს რთველს, რაც ძალიან დროული და სწორი გადაწყვეტილება იყო ჩვენი მოსაზრებით, რადგან ეს ძალიან წაადგება ადგილობრივ მოსახლეობას, გლეხებს, მევენახეებს, რომ დროულად დააბინავონ თავიანთი ეს მოსავალი. გამოწვევებს რაც შეეხება, ძალიან დიდი გამოწვევა არის რეალურად, რომელიც ჯერ მე მგონი საბოლოოდ არავინ არ იცის, როგორ არის სწორი ფორმულა. თუმცა ჩვენ მთელი ჩვენი კოლექტივი, მთელი ჩვენი კომპანიის თანამშრომლები მობილიზებულები არიან იმისთვის, რომ აი ეს დანაკარგები რაც იყო, თუნდაც ადგილობრივი ბაზრის რეალიზაციაზე, თუნდაც ექსპორტზე ჩანაცვლდეს ახალი ბაზრების ათვისებით, ახალი ნიშის პოვნით, ფაქტიურად ჩვენი კომპანიისთვის, რომ როგორღაც დავაბალანსოთ. ჯერად თუ არა, რომ COVID-19-ის ანტიდოტი დალოცული კახური ღვინოა. ეგ მაინტერესებს. აუცილებლად. გავუმარჯოს თქვენს. აუმარჯოს. და ბევრი წარმატება აქაურობა. რეგიონს ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანი ყავს და ერთ-ერთ მათთან ჩვენ ვიყავით სტუმრად ეკაჭრიტიძესთან სახლში შეგვიძლია ვნახოთ სიუჟეტი. არსებობს ასეთი გადმოცემა, რომ მე-13 საუკუნის დასაწყისში აქ მეფე თამარს თავის ლამაზ ამალასთან ერთად ჩამოუვლია და უნატრია, ოცნება ქონია ასეთი, რომ აქ ახნეტავი, აქ მანახა ზრები, ხეხილები, ვენახები და თავისებური ოცნების ასრულება იმ დიდი მეფისა, აი ეს დღეს უკვე აყვავებული გარემო. ეს საქართველოს მენაპირე მხარეა, ახმეტა ეს რეგიონი და აქაური ხალხი, აქ გაკეთებული ნებისმიერი ქართული საქმე არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხმლები იშიშვლეს აქ მეტის მეტი მტერს დასცეს რეტი. სხვა ვინიზამ და ახმეტის ცისქვეშ, ახმეტის მეტი. ეს ახმეტას დიდი სიყვარული ჩემგან. ჩვენ არ გვითქვია, რომ ვიმყოფებით სოფელ არგოხში, რომელიც არის ახმეტის რაიონის ერთ-ერთი ალბათ ულამაზესი სოფელი. ჩვენ მასპინძელი არის ეკა, რომელიც არის ახალგაზრდა, ძალიან სხვა შორის წარმატებული თავის საქმეში, რომლის თქვა შედეგს ჩვენს პატარა სუფრაზე ვხედავთ აგერ. ეკა, მოდი ჯერ მოგვიყევი ამ ადგილის შესახებ, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით. ჩემ აქ აი ამ ადგილას ამ სოფელში ჩამ დასახლების ძირითადი თავარი მიზეზი, ძირითადი მიზეზი არის ქისის ჯიშის ყურძენი, რამაც შემთხვევით აი მოვაგენი ამ სოფელს, არც ვიყავი ამყოფი, უბრალოდ ერთ-ერთ ოჯახში, რომელიც აღმოვაჩინე, რომ ამა ჩემის მეგობრის ოჯახი იყო, რაღაც შეგვიპატიჟეს, გავშალეს სუფრა და გაიხსნა 20 ლიტრიანი რაღაც თეთრი სითხით საუსე ჭურჭელი. და ეს ამ ჩემთან ერთად უცხოელი მეგობრებიც იყვნენ. ეს ღვინო რომ გაიხსნა და ამ მეგობრებმა ჩმეც და ქართველებმაც რა თქმა უნდა რომ დავაგემოვნეთ, აღფრთოვანდით მისი გემოთი. და რომ ჩავეძიეთ ეს რა იყო, სადაური ვის გაკეთებული, რა საიდან მოდიოდა ესეთი სასწაული არომატები, ჩვენ მაშინ გავიგეთ პირველად სახელი ქისი. აი ეს არის ძირითადი მიზეზი, რატომაც რატოც აღმოუჩდი მე თუშის ქალი. აი ამ სოფელში. თუმცა ღვინის წარმოების გამოცდილება საერთოდ ჰქონდა? მე დამეხმარა ის, რომ ცხოვრობდი კალიფორნიაში და
ნაპაველისთან და სონომასთან, ანუ როგორც ჩვენთან კახეთია, ღვინის რეგიონებთან ძალიან ახლოს და იქ ბოლო ორი წელი ვისწავლე ის ჩემო მეუღლემ დაამთავრა მეღვინეობის ფაკულტეტი და მე მეც ვისწავლე რაღაც კურსები გავიარე. ძალიან დიდი მადლობა რომ მიგვიღე. ახალი სეზონიდან პრაიმ შოუს შემოუერთ და მისი სოციალური ძველი პარტნიორი უბრალოდ ახალი თანამშრომლობით ეს არის კომპანია ბენე და მის წარმომადგენელთან ასევე ჩავწერეთ მოკლე ინტერვიუ. პატივი მაქვს წარმოგიდგინოთ ბენე ექსკლუზივის გენერალური დირექტორი ვაკო საღირაშვილი. ვაკო, მინდა მადლობა გითხრა ჯგუფის სახელით, იმიტომ რომ კომფორტულია ჩვენთვის თქვენი სატრანსპორტო საშუალებებით გადაადგილება. და ზოგადად ახალი გეგმების შესახებ რომ მოგვიყვეთ, რა სპირდებით მომხმარებელს? ბენე ჯგუფის გუნდმა გარკვეული პერიოდის წინ შეისწავლა ბაზარი, ხოლო ბაზარი განახობდა რომ უნდა მიგვეწოდებინა რაღაცა სიახლე ჩვენი მოქალაქეებისთვის, ჩვენი ტურისტებისთვის და ეს იყო მნიშვნელოვანი რამ, რაც შეიძლებოდა ყოფილიყო ქვეყნისთვის. ქვეყნისთვის იმიტომ რომ იმ დროს არ იყო მაღალი მომსახურების სერვისი ავტოინდუსტრიაში, რაც იმას ნიშნავს რომ ჩვენთვის გამოწვევა იყო შევსულიყავით კარენტის მიმართულებით. დღეს საქართველოს ბაზარზე ბენე ექსკლუზივი არის პირველი კომპანია, რომელიც დომინირებს ბაზარზე, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენთან შედის რამოდენიმე ათეული მაღალი ხარისხის და მაღალი სეგმენტის გათვლილი ავტომობილები. ეს არის ჩვენი Mercedes-ის ავტომობილები და Lexus-ის ავტომობილები, ასევე ჩვენს პორტფოლიოში შედის Toyota-ს ტიპის ავტომობილები. ჩვენი ავტომობილი არის სრულიად ახალი და ჩვენი ასაკი მაქსიმუმ არის 2 წელი. და ბოლოს მაყურებელს მინდა უსურვო სწორედ ისეთი კომფორტი, რითაც Prime Show-ს სარგებლობს ამ ბოლო დროს. გამომდინარე იქიდან, რომ ყველა დარგი ყოველთვის საჭიროებს ახალ სისხლს, საჭიროებს განახლებას, შემოდგომა ასოცირდება მოსავალთან, რთხელთან, კახეთზეა დღევანდელი ჩვენი გადაცემა და მეც გადავწყვიტე, რომ გამოვაცხადო საპროდიუსერო სკოლის მეორე ნაკადის მიღება. მოკლედ, ასევე ვიყენებ ამ ეთერს იმისთვის, რომ გითხრათ, რომ 12 ოქტომბრიდან დაიწყება სამთვიანი კურსი და ყველა მსურველს შეუძლია გამოაგზავნოს თავის განაცხადი მითითებულ მისამართზე ან დარეკოს მითითებულ ნომერზე. ყველას გისურვებ წარმატებას და გეტყვით, რომ განაცხადის მიღება იქნება 5 ოქტომბრამდე. ყველა მსურველს გელოდებით. განსაკუთრებით კვილია კახეთი წელიწადის ამ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან დროს, შემოდგომას, რომელზედაც შეიძლება ითქვას დგას ჩვენი ქვეყანა წლიდან წლამდე, იმიტომ რომ ამ დროს არის რთველი, ამ დროს იწურება ღვინო. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა ყოფილიყავით რთველი 2020-ის, ესე ვთქვათ, თანამონაწილე. ყველა კახელს განსაკუთრებული სითბო პატივისცემა ჩვენგან. მადლობა იმისთვის, რომ ასეთ გემრიელ ღვინოს ასმევთ სრულიად საქართველოს და არამარ. რაც მეთ ქვეყანაში გავალ წლიდან წლამდე, მით უფრო მეტად ამაყები ვიქნები და მე დარწმუნებული ვარ ეს დროც დადგება, რომ მთელ მსოფლიოს მოედება კახური ღვინო, ჩვენ კი ზუსტად ერთი კვირით. მომავალ 4 შაბათამდე გემშვიდობებით. პირველი შედის ვინ? სალომე? მოდი. ჩიჩა აკატ აკატ აკატ
ედმა უსაყვარლესმა ჩემმა მოძღვარმა ასეთი მამა იოსებ ხოხონიშვილმა ასეთი ლექსი უთხრა ვენახს. რომელიც დამავიწყდა. არ არის შენდობა. ინდელს კიდე. Hop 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 hop.